ამიტომ აქცია სარეკრუტინგო აქცია გრძელდება ისევ მიმდინარე პერიოდში, როგორც მოქმედებდა წინა პერიოდში. საჩუქრები თქვენ და ახალბედებს. მე-17 პერიოდში უნდა მოიწვიოთ 3 ახალბედა. შეასრულოთ პირადი მოცულობა 25 ქულა. ამ 3 ახალბედამ უნდა შეასრულოს სასტარტო პროგრამის პირველი ნაბეჭი სწორედ მე-17 პერიოდში. და როგორც ისინი მიიღებენ საჩუქრად ამ სუნამოს, ასევე მიიღებთ საჩუქრად მრჩეველებიც ამ სუნამოს. მნიშვნელოვანია, რომ გახსოვდეთ და მიაქციოთ ყურადღება. მინიმუმ 3 ახალბედა უნდა იყოს და 3-ვე უნდა ქონდეს პირველი ნაბეჭი შესრულებული. აუცილებლად უნდა ქონდეთ პირადი მოცულობა 25 ქულა და ამასაც ამოწმებთ ჩვეულებრივად პირად კაბინეტში და ანალოგიურად, როდესაც მოხდება მე-17 პერიოდის დაანგარიშება და გამარჯვებულების გამოვლენა, ანუ მე-18 პერიოდში 4 შაბათიდან ან 3 შაბათ საღამოდან დაიწყება უკვე მრჩეველებისთვის ამ საჩუქრების დარიგება. ანუ ანალოგიური აქცია, იგივე საჩუქარი, რასაც ღებულობს ახალბედა, მიიღებს მისი მრჩეველი, თუ კი ეყოლება 3 ახალბედა, რომელსაც პირველი ნაბიჯი ექნება შესრულებული მდინარე კატალოგში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობდა, სასიამოვნო მომენტი გახლავთ ის, რომ ამ აქციაში მრჩეველებს ეთვლებათ ყველა ის ახალბედა, რომლებიც წინა პერიოდში დარეგისტრირდნენ და აქამდე შეკვეთა არ აქვთ გაფორმებული. ანუ არანაირი შეკვეთა არ უნდა ქონდეთ გაფორმებული, არამედ ყველა ის ადამიანი, რომელსაც არ აქვს შეკვეთა გაფორმებული, მაგრამ წინა კატალოგებშია რეგისტრირებული, მაგალითად მე-14-ში, მე-15-ში, მე-16-ში, და ეხლა გააკეთებს აქციის პირობას, ჩაეთვლება მის მრჩეველს აი ამ სარეკრუტინგო აქციის პირობის შესრულებაში. აქციაში, ანუ აქცია არ არის შერადი, ასე ვთქვათ, ანუ 6 თუ მოიყვანთ, 2 სუნამო არ გამოვა, არ აქვს მნიშვნელობა, თავარია იყოს მინიმუმ 3 და მხოლოდ 1 სუნამო გამოდის ერთ მრჩეველზე მინიმუმ 3 ახალბედასთვის. ასევე და კიდევ მიაქციოთ ყურადღება იმასაც, რომ სწორედ აი ამ აქციის გაკონტროლებაში გეხმარებათ ის ანგარიში, რომელიც ვახსენე ცოტა ხნით ადრე. ანუ ანგარიში სასტარტო პროგრამის შესახებ, სადაც თავმოყრილია ყველა თქვენი პირველი ხაზის ახალბედები, რომლებიც ყავთ მოყვანილი კომპანიაში. ასე რომ გამოიყენეთ ეს აქცია იმისთვის, რომ ვიზიტოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი, გააფორმონ შეკვეთები, მიიღონ საჩუქრები და თქვენც მათთან ერთად ისიამოვნოთ აი ამ საოცარი სუნამოთი და გულსაკიდით.